სალამი ყველას, ვინც აქ ხართ ჩემთან ერთად. თქვენ იმყოფებით ის მთვარის ტაროს არხზე და დღეს შევეხებით ძალიან აქტუალურ თემას, ჩემოძვრფასებო. რატომ არ გწერთ, რატომ გაჩუმდა და რატომ არ მოქმედებს ის ადამიანი, ვინც ერთდროს ინტერესსა და ემოციას გამოხატავდა. ახლა კი დადუმებულია, სრულიად გაჩერებულია. გთხოვთ გაითვალისწინეთ, რომ მე არ ვაყალბებ, არ ვალამაზებ, არ დრამატიზირებ. ვკითხულობ მხოლოდ იმ ენერგეტიკულ რეალობას, რომელსაც ტაროს არკანები მაჩვენებენ ამ კონკრეტულ მომენტის ჭრილში. და გადაწყვეტილებებს საბოლოო ჯამში მაინც თქვენ იღებთ და მხოლოდ თქვენზეა, ხო, დამოკიდებული. რეალურად ტაროს ბარათები ჩემთვის არის სიმბოლური ენა, ანუ სისტემა, სადაც თითოეული ბარათი მაწვდის ინფორმაციას ემოციებზე, ფიქრებზე, ბლოკებზე, უნდობლობას და შინაგან შიშებზე, ჩემოძვრფასებო. ეს არის საჯარო გაშლა, ანუ ეს არის კოლექტიური გაშლა, ამიტომ აიღეთ მხოლოდ ის, რაც თქვენს ისტორიას ერგება. თუ რომელიმე ნაწილი არ რეზონირებს თქვენზე, ხომ? უბრალოდ გაატარეთ ის ნაწილი. ახლა კი შევხედოთ სიტუაციას და გავიგოთ, აბა, რატომ არ გწერთ, რატომ გაჩვენდა და რატომ არ მოქმედებს ის პიროვნება, ვინც ერთდროს ინტერესსა და ემოციას გამოხატავდა თქვენს მიმართ. ნახოთ, რატო დუმს ის და რატომ არ მოქმედებს პიროვნება. ჩაიფიქრეთ თქვენი სახელი და გვარი, დაბადების წელი, თვე და რიცხვი, პიროვნების სახელი და გვარი, დაბადების წელი, თვე და რიცხვი და ვნახოთ, ხომ? რატომ დუმს პიროვნება, რატომ არ მოქმედებს, რატომ გაჩერდა, რა არის, რა ხდება, რა არის რეალური მიზეზი. აბა ვნახოთ. ვისთანაც მსგავსი სიტუაცია მხოლოდ მათ უყურეთ ამ საჯარო გაშლას, ვისთანაც ყველაფერი დაალაგებულია, საერთოდ უყურებთ საჯარო გაშლას, არ არის საჭირო. ნუ ვისთანაც პრობლემებია, მაგრამ მაინც არ არის ეს სიტუაცია, მათაც არ უყურეთ ამ საჯარო გაშლას. მხოლოდ და მხოლოდ მათ უყურეთ, ვისთანაც არის სტაგნაცია, ვისთანაც არის პაუზა და პიროვნებას დუმს არ ჩანს და არ მოქმედებს. დავიწყოთ გაშლა. ნახოთ. ეს დავალაგოთ ლამაზ. აი კაც. ეს ფონური ბარათი მგონი კარგად ჩანს ყველაფერი. ახლა მოდით მე უბრალოდ კალამს ავიღებ, რომ მიგითითოთ რომელ სნირას ვსნი, რომელ ბარათს და ასე შემთხვევები, რაც მოხდა ხელში ავიღებ. თავდაპირველად ვიწყებთ გაშლის ფონური ენერგიით, ეს არის ხმლების რაინდა ჩემოძვრფასებო და ფონზე გვაქვს ეს ძალიან სწრაფი, იმპულსური, პირდაპირი, მაგრამ ასე თქვათ ხშირად არასტაბილური ენერგიაც, ხომ? ეს გვანახებს რას, რომ ამასთან კომუნიკაციის თემაში იყო მოულოდნელობა, სწრაფი გადამეტებული რეაქციები, სიტყვიერი სიმწვავე ერთმანეთთან მიმართებაში, ან საერთოდ ეცხო ემოციის მოზღვავება, რომელიც ვერ გაკონტროლდა ვერც ერთის მიერ. ეს ფონი უკვე გვაჩვენებს, რომ დუბილის მიღმა შესაძლოა გასრა, ნაჩქარები, გადაწყვეტილებები, დაძაბულობა თქვენო შორის, შიში, რომ კიდევ ერთხელ ესე თქვათ განმეორდეს სიტუაცია, ხო, ესეთი სწრაფი მოქმედებებიდან გამომდინარე, ან სურვილი ყველაფერს თავისი წესით, ესე თქვათ, ყველაფერი თავისი წესით იყოს წარმართული, ხო? შემდეგ მინდა რომ, რა თქმა უნდა, პიროვნების, ასე თქვათ, ფსიქოპორტრეტი ახსნეს პენტაკლების მეფე. ანუ პენტაკლების მეფე ყოველთვის გვაძლევს ადამიანურ პროფილს, რომელიც ცხოვრობს მიწაზე მყარად მდგომი პიროვნების, ასე ვთქვათ, როლში, ხო? და არა, თქვათ, ჰაერში დაფრინავს და ასე შემდეგ, ხო? ეს ბარათი არაფერს ლამაზად არ ხატავს რეალურად და რას ამბობს რეალურად, ხო? რომ ის არის რეალისტი, არის სტაბილურობის მოყვარული, აქვს და აკისრია პასუხისმგებლობები და არის მატერიალური სამყაროში მცხოვრები პიროვნება. აი როგორ გავშლით მას ფსიქოლოგიურად, პირდაპირ ვთქვათ, ხო, ფსიქოპორტრეტი რო გავშალოთ მისი, ხო, მკაცრად კონტროლირებადი ემოციების მქონე პიროვნება, მიწიერად აზროვნებს, გადაწყვეტილებებს უაღრესად პრაგმატულად იღებს, პასუხისმგებლობის შიშები აქვს, მაგრამ მაინც მუდმივად, ასე ვთქვათ, მათ ზიდავს, აი, სხვა გზა არ აქვს. გარეგნულად მშვიდია რო შეხედო, მაგრამ გრძნობების გამოთქმაზე ხშირად დაბლოკელი, ანუ არ გამოხატავს რეალურად ხშირად თავის გრძნობებს და არ ჩქარობს, ანუ არაფერი მისთვის იმპულსით არ კეთდება, ხო? ეს ტაროში ერთ-ერთი ყველაზე, ასე ვთქვათ,
როგორ ვთქვათ, ყველაზე მშვიდი ტიპია, ხო? თუ ნაბიჯს დგამს იმიტომ, რომ 100%-ით არის დარწმუნებული, თუ ზდუმს იმიტომ, რომ ისე და 100 აწყობს საკუთარ, თავის სტრატეგიას, ხო? მისი სტატუსის ვარიანტები ახლა რო ჩამოვთვალო, მე ჩამოვთვლი და ყურადღებით მომისმინეთ, ხო? ყველა შესაძლო სიუჟეტის ანალიზი რომ გავაკეთოთ, ეს ნაწილეს, თქვათ, თქვენ მოგცევთ საშუალებას აერჩიოთ, რა ერგება თქვენს ისტორიას და რა არ ერგება, ხო? პირველი ვარიანტი რო ვთქვათ არის დაოჯახებული პენტაკლების მეფე. ანუ თუ მაყურებლის ესე ვთქვათ შემთხვევაში თქვენ შემთხვევაში თუ ეს ადამიანი დაოჯახებულია, მაშინ აქ პასუხისგებლობა აკისრია, ჩარჩოებშია მოქცეული, ოჯახური ვალდებულებები და სოციალური სტატუსი დგას იმისთვის პირველ ადგილას და ასეთი ადამიანი არ მოქმედებს, რადგან ნაბიჯი მისთვის უდრის რისკს, ხომ? ანუ დუმილი უდრის სტრუქტურის შენარჩუნებას. აი ესეთი მდგომარეობა. მეორე ვარიანტად რო ავიღოთ, ხო, დასაოჯახებელი, თავისუფალი, მაგრამ ძალიან პრაგმატული პიროვნება, თუ ის მარტოხელა, მარტოკელა რო იყვიან, ხო, მაშინ აქ მიზეზი სხვადასხვაგვარია. ანუ რეალურად ცდილობს არ ჩაიჭრას ემოციებში, სანამ ბოლომდე არ დაწუნდება, რომ ურთიერთობა სტაბილურია მისთვის და მისაღებია. ასეთი პენტაკლების მეფე ხშირად ურთიერთობას როგორც პროექტს ისე უყურებს, უღირს, სჭირდება, რას მისცემს თქვენთან ურთიერთობა მას, ხო? ამ ყველაფერს ჯეჯრობით ხარშავს თავის ტვინში და მერე თუ დარწმუნდება, აი მერე გადმოდგავს ნაბიჯს, იმასაც როგორ იცით, აი არც ისე აჩქარებულად. მესამე ვარიანტი, რო ვთქვათ, შესაძლებელია იყოს თქვენი თანამშრომელი, შეიძლება იყოს თქვენი კოლეგა, თუ ის თქვენ სამუშაო სივრცეში ფიქსირდება, აქ თავს იჩენს, ესე ვთქვათ, პროფესიული ეთიკის თემა, ხო? პენტაკლების მეფე არ გადადის იმ ზღვარს, რომელიც საფრთხეს უქმნის მის რეპუტაციას. ამ შემთხვევაში მისი მხრიდან დუმილი უდრის რას, ხომ? არ მინდა რაიმე სახის, ასე ვთქვათ, დაძაბულობები და ასე ვთქვათ, უთანხმოებები სამსახურში, აქედან გამომდინარე, მიჩვენია ჩემთვის ვიყო, ჩუმად ვიყო, დავდუმდი, არაფერი არ ვთქვა, სანამ, ასე ვთქვათ, არ მოვა შესაფერისი მომენტი. აი ესე იწელება და გადის დრო, თითქოს ყველაფერი ნორმალურად არის, მაგრამ აი არაფერი არ არის მისგან, ხო? შესაძლებელია ასევე სამსახურეობრივი თემიდან გამომდინარე იყოს თქვენი უფროსი, ანუ მაღალი სტატუსის ფიგურა, თუ ის თქვენს მიმართ სტატუსობრივად მაღლა დგას, ხო, იქნება ძალათა დისბალანსი. თუ ახლა მოგწერთ, ანუ დაგიახლოვდებათ, ეს შეიძლება ცუდად ჩანდეს სხვის თვალში. ანუ ასეთ შემთხვევაში დუმილი უდრის საკუთარი იმიჯის დაცვას, ხო? ყველა ერთად რთული, აი რო ავიღოთ ეს ყველაფერი, ეს 4-ვე ვარიანტი, რაც მე ჩამოვთვალე, ყველა ერთადაც შესაძლებელია ვინმეს თემაში გათამაშდეს და ყველა ერთად ეს იქნება ძალიან რთული მრავალშრიანი პენტაკლების მეფე, ხო? ზოგიერთთვის შეიძლება ეს ადამიანი 3-ვე ენერგიას ატარებდეს, 4-ვე ენერგიას ატარებდეს, ოჯახს დამატებული, ანუ მაღალი სტატუსის მქონე პიროვნება, ფინანსურად პასუხისგებლობები, რომელსაც აკისრია, შესაძლებელია არც იყოს დაოჯახებული, მაგრამ პასუხისგებელი იყოს თავის მშობლებზე, თავის შვილებზე, ყოფილი ქორწინებიდან და ასე შემდეგ. ყველა ვარიანტი შეიძლება განიხილოს პენტაკლების მეფის ვარიანტში. ასეთ შემთხვევაში დუმილი საერთოდ ხდება მისი ერთგვარი თავდაცვითი კედელი, ხო? არ მინდა ემოციური ქარიშხლები, ჩემ სტაბილურ სტრუქტურაში ვარ და კარგად ვარ. ეს არის მისი დევიზი, ხო? ფონური ენერგიის, ესე ვთქვათ, ანალიზიდან გამომდინარე, მოდით ახლა რო ვთქვათ, ხო, ვარსკვლავი პენტაკლების მეფე ხუთიანი ხმლები, ვარსკვლავი პენტაკლების მეფე ხუთიანი ხმლები და რვიანი კვერთხები. ეს ოთხეული საოცრად გვესაუბრება და რაზე, ხო, ვარსკვლავი მეუბნება რასო, თქვენი კავშირი მისთვის იყო, ან თუნდაც ახლა არის შთამაგონებელი, სხვანაირი, განსაკუთრებული. აი, როგორც ასეთი, ხო, თითქოს სხვა ლიგიდან რომ მოდის, ხო, იგი ხედავდა პოტენციალს, სითბოს, მისდულობას თქვენს მიმართ, ხო? ანუ ვარსკვლავი რა არის, ხო? რას გვეუბნება, რომ თქვენ მისი ოცნების ტიპი ხართ, მაგრამ ძალიან რეალური სამყარო აქვს იმისთვის, რომ ამოცნებებში გადაეშვას თავით. თუნდაც იმიტომ, რომ პენტაკლების მეფე, რომელიც გვერდზე მოყვება, ამბობს ასე, ვიცი, რომ მომწონს, ანუ იცის, რომ მოწონხართ, იცის, რომ აქვს თქვენთან მიმართ
მიმართებაში ინტერესი, მაგრამ ყველაფერი უნდა გათვალოს, გამოთვალოს, როგორ იქნება სწორი, რას რა მოყვება, ღირს, არ ღირს და ასე შემდეგ. ხო, ვარსკვლავი არის რომ უნდოდა, მაგრამ აი ესე ვთქვათ, მიწაზე მყარადმდგომი ტიპაჟისთვის, რომელიც არის პენტაკლების მეფე, ხო, ცოტა არ იყოს ვარსკვლავი, მხოლოდ ოცნების სფეროთღა შეიძლება დარჩეს. ხვდებით, ანუ რომელიც შეიძლება ბევრი იფიქროს, მაგრამ პრაქტიკული ნაბიჯები არ გადადგას. შემდეგ მოდის ხუთიანი ხმლები. ეს არის მისი შინაგანი კონფლიქტები, შიშები, რომ რაღაც ისე შეიძლება არ წავიდეს სიტუაციურად, ან რაღაც შეიძლება სწორად არ გააკეთოს. რეალურად ხანდახან ეს ბარათი არის უკუგდება წვრილმანი ინტრიგა, რომ ვინმე არ გაიგოს, ან სურვილი არ თვითონ ესპრონება რომ არ მოხდეს რაღაც უხერხულ სიტუაციაში, ხო? ეს ბარათი ხშირად ნიშნავს რას, რომ მისი თავი დამარცხებული გონია და ამიტომ ჯობს არ იმოქმედოს, ანუ სიტუაციად რომ გათვალოს, რომ ესეც მიუდგება, ასეც მიუდგება, სხვანაირადაც მიუდგება, ხო? შეიძლება აქ დამარცხებული აღმოჩნდეს სიტუაციად, იმიტომ რომ აი შემბოჭავი ფაქტორები, რომლებიც მე ზემოთ ვახსენე, არსებობს და ამას ვერსად ვერ გაიქცევით, აქედან გამომდინარე დამარცხებას, პიროვნებას ის დამარცხება იქნება მისი მხრიდან, ყველა ის ფაქტორი თუ ამოტივტივდა და გარეთ გამოვიდა და ჯობს არ იმოქმედოს. რვიანი კვერთხები ეს არის კომუნიკაციის სურვილი, ინიციატივის სურვილი, მოულოდნელი მესიჯის გამოგზავნის სურვილი, ხო, მაგრამ თუ ხუთიანი ხმალი დგას, ასე ვთქვათ, მის გვერდი და რეალურად გვერდი დგას, იმიტომ რომ აი ნახეთ ფაქტობრივად, ნუ აქ აღარ ჩამეტია, ვერ დავდე, აქ დავდე, არ მნიშვნელობა აქვს. ნუ გვერდი თუ დგას ეს ნიშნავს რას, რომ სურვილი არის, მაგრამ მას ეს შიშები რაღაცნაირად აყოვნებს და ყოყმანებს, რო იტყვიან, ხო? იგი იმპულსით ფიქრობს თქვენზე და მაგრამ ფიქრობს რომ მოგწეროთ გამოვიდეს კონტაქტზე ან იმპულსით, მაგრამ მე საკუთარ თავს აჩერებს რა. აი როგორ იცით რომ არა არ ღირს, იქნებ რაღაცა არასწორად გააკეთოს და ბუმერანგებით დამებრუნდეს, იმიტომ რომ რვიანი კვერთხები ასევე ბუმერანგის ეფექტსაც აღენიშნავს ჩემო ძვირფასებო, ვინც არიცით რომ მაინც აგიღწეროთ, ხო? ანუ რეალურად ვინ ხართ თქვენ ამ ადამიანის თვალში, ხო? აქ ასე ვთქვათ, სამ ვარიანტად აგიღწერთ, რადგან კოლექტიური გაშლა, ესე ვიტანჯები ხოლმე, რომ სრული გაშლა მიიღოთ, ბევრს არ მოსწონს ეს და შეგიძლიათ არ მომისმინოთ და ასე ვთქვათ, კუსტარულად ერთ ვარიანტზე ორ სიტყვიან მორგებულ გაშლებს, რო ასკროლავთ ძალიან ბევრია, შეგიძლიათ მოусმინოთ, მე ცოტა სიღრმისეულად ვშლი და მყავს ჩემი მაყურებელი, ან ძალიან კარგია, იმიტომ რომ რა ვიცი, მეც რო ვუსმენდებ იმას, მინდა რომ სრული ინფორმაცია მივიღო და არა ის რომ უყურებარ კი, არ უყურებარ არა. ესეთი ინფორმაცია ბევრს აქვს და მოусმინეთ მას კომენტარებში სისულელებს. ნუ მიწერთ ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ მე მგონი თქვენ იჭრებით ჩემს სივრცეში და არა მე თქვენსაში და ცოტა თავი შეიკავეთ, ანუ ცოტა იაზრუნეთ თავს, ძალად დაატანეთ და ტვინსაც მათ შორის, ხო? მოდით ახლა ესე ვთქვი, პირველი ვარიანტი თქვენ მისთვის ხართ ვარსკვლავის ენერგია, ეს არის შთამაგონებელი, მკვეთრი ძალა, რომელსაც ვერ, ასე ვთქვათ, ვერ ყლაპავს, ხო? აი ჭალებს შევიღოთ, ის თქვენში ხედავს იმ ტიპის ქალს, ნუ კაცს არ მივეჯაჭვები, ხო? პიროვნებას, მოდი ესე ვთქვი, ვინც მის ცხოვრებას უკეთეს ხარისხზე ცვლის, მოკლედ ესე ვიტყვი, ხო? ამიტომაც აშინებს რა, რომ თუ შემოვა თქვენთან ურთიერთობაში, მერე რა, ანუ შეძლებს კი გაუძლოს ამ ყველაფერს. მეორე ვარიანტი, თქვენ მისთვის ხართ მიუწვდომელი ან ზედმეტად მაღალი სტანდარტების ენერგია, თითქოს ის ამისთვის ძალიან მეტია, ხო? ანუ ის არის პენტაკლების მეფე, მიწაზე მყარად მდგომი, საკუთარ ფეხზე მყარად მდგომი მიწაზე პიროვნება და ეს ოცნება მისთვის იმდენად დიდია, რომ ვერ იტევს, ნუ საკუთარ თავში, ხო? მესამე ვარიანტი, თქვენ ასე იგი მისგან განსხვავებული სამყაროს ადამიანი ხართ, ვარსკვლავი პლუს პენტაკლების მეფე ხშირად ნიშნავს შეიძლება ერთი სტიქის ხალხი არ იყოთ, ის იყოს ასე ვთქვათ, ჰაერი, თქვენ იყოთ მიწა, ამ პირიქით, მოდი ესე ვიტყვი, ის უფრო მიწა მგონია და შესაძლებელია თქვენ უფრო ჰაერის ნიშანი იყოთ, მივეჯაჭვებით ამას, მაგრამ მაინც აი როგორი ვარიანტი გამოდის, ანუ რის თქმა უნდა იცით, რომ მას სიზმარი აქვს თქვენ სტრუქტურა, ან შეიძლება პირიქით, თქვენ სტრუქტურა გაქვთ მას სიზმარი, ხვდებით, ანუ ამ განსხვავებამ შეიძლება მასში დააბნეულობა შექმნას, ხო? რეალურად მთავარი კითხვა თუ რატომ არ გწერთ, რატომ გაჩუმდა და რატომ არ მოქმედებს, ხო? გაშლის ენერგიიდან გამომდინარე რამდენიმე სცენარი დგას.
დიდ რამხელა ის გამოდის გაშლა, მაგრამ უნდა ვთქვა. ცდილობს ყველაფერი ლოგიკით მართოს პირველი სცენარიდან გამომდინარე პენტაკლების მეფის კლასიკური ბლოკიდან იგი ვერ მოქმედებს, რადგან ფიქრობს, რომ ახლა არ არის სწორი დრო, ჯერ რაღაცებს გააკეთებს, მოაგვარებს თავის საქმეებს და მერე არ ჩქარობს. ასეთი ადამიანები ნაბიჯს არასდროს დგამენ სპონტანურად, პენტაკლების მეფეა როგორც არ უნდა იყოს, თავიდან ესე სპონტანურად დაიწყო კი, მაგრამ მერე გაიხსენა, რომ თურმე მიწაზე მყარად მდგომი პიროვნება. იგი არც კი კადრულობს იმპულსურ ქცევებს, მესიჯებს, საუბრებს, ხო, მისთვის დუმილი უდრის კონტროლს რეალურად, ხო? აი მაშინ არის ეს პიროვნება მშვიდად. სცენარი მეორე, ხო, მის ცხოვრებაში არის კონკრეტული ან ესე იგი რაღაცა სირთულის ფაქტორი, ხუთიანი ხმლებიდან გამომდინარე, შეიძლება ნიშნავდეს რას, რომ ოჯახი ყავს, სტატუსურ ჩარჩოებს ექვემდებარება, სხვა ვალდებულებები აქვს, რა ვიღოთ, შიში აქვს, რომ ურთიერთობა შეიძლება გამოვლინდეს ამ მსხურიდან გამომდინარე, ან შიდა ბრძოლები აქვს, რას ვაკეთებ საერთოდ, რა, აი, რას ვაკეთებ საერთოდ, თავისთავადაც კითხვას უისვებს, ხო? იგი თვითონებთვის საკუთარ თავს რეალურად შინაგანი ომებია მისი, რაც მის თავში მიმდინარეობს, ან ეს თვითმოტყუებასაც კი ეფუძნება, სხვათა შორის მისი ფიქრები, აი, ქაოსი აქვს თავში, ქაოსი თავის ტკივილამდეც კი მიდის ეს პიროვნება, ქაოსის გამო, რაც მის თავში რეალურად ხდება ჩამოძვირფასება. და ესე ვთქვათ და არა უბრალოდ მესამე სცენარი მას აქვს ესე ვთქვათ სურვილი მოგწეროთ რვიანი კვერთხებიდან გამომდინარე, მაგრამ ვერ ბედავს ეს ფენა ყველაზე მკაფიო თქმელი ჩვენთვის რის იყო მოდის, ხელში იღებს ტელეფონს, ფიქრობს გავაგზავნო მესიჯი, მერე პენტაკლების მეფის გონება რასეუბნება, არა, ნუ იჩქარებ, იქნებ არასწორად გაიგოს, დაიცადე. ანუ რაღაცნაირად თამაშობს, ხო, ეს შიდა სურვილი, თვითშემაკავებელი გონება, თავისი რაღაც თამაშის რეჟიმი აქვს ჩართული, საკუთარ თავს ეთამაშება პირველ რიგში, მე თუ მკითხავთ რა. კიდე რა შეიძლება ვთქვათ, ხო, რეალურად რა შეიძლება გათამაშდეს აქ. კიდე რას ვიტყოდი, ხედავთ ძალიან მაღალ, ძლიერ პრინციპულ ადამიანად პიროვნებად ვარსკვლავიდან გამომდინარე, რომელსაც ვერ უტოლდება, წაღანაც ვახსენე, ეს არის ის ენერგია რომ არ არის საკმარისად კარგი და ჯობს გაჩუნდეს, იმიტომ რომ თქვენ მასზე ბევრად მალად გახართ და ეშინია, ასე ვთქვათ, თქვენი ბჭალებში რო ავიღოთ ეს ყველაფერი შიშის თემა. ხანდახან ადამიანებს ზედმეტად აი ზედმეტად ეს სურვილი მოწონებაც და გზნობები და ვნებები აჩერებთ, ანუ ძალიან კარგი ადამიანია კი ბატონო, 3 წერტილი, მაგრამ მე ამ ეტაპზე ასეთ ურთიერთობაში ვერ შევალ. აი რაღაც ასეთი სჭირს ამ პიროვნებას, კიდე შეიძლება ესეთი მდგომარეობაც გქონდეს. არ განიხილოს ურთიერთობას იმპულსურ ნაბიჯად, მოდის თქვენთან ურთიერთობას, ვერ იტანსწრაფს დრამებს, სპონტანურობას, გაურკვევლობას. თუ მას თქვენთან მომავალზე ფიქრი აქვს, მას უნდა ეს იყოს სტრუქტურიზებული, არაქარიშხლიანი, ეს უნდა იყოს მყარი, ანუ რომელსაც ასე ვთქვათ, საფუძველი ექნება მომავალში. ამიტომ დუმს, სანამ თვითონ არ ჩამოყალიბდება, ეს ვარიანტიც აქვე უნდა ვახსენო ჩემო ძვირფასებო. ანუ რეალურად ეს ადამიანი გზნობებით არ არის თქვენს მიმართ დაცარიელებული, არც ასე ვიტყოდი, რომ არ აინტერესებთ, არა, მაგრამ მოქმედებით, ასე ვთქვათ, იბლოკავს თვითონვე თავს, თვით ბლოკებია და ხო მის ენერგიაში ერთად დგას სურვილი, რვიანი კვერთხებიდან გამომდინარე შემოკარგებო ფრთხილი გათვლები პენტაკლების მეფიდან გამომდინარე, შიში და კონფლიქტები, ანუ ეს შეიძლება გაერთიანებულადაც საკუთარ თავში და შიშების წარმოქმნის ეს შიდა კონფლიქტები მიცი, შიდა ბრძოლები ხუთიანი ხმლებიდან გამომდინარე და ასე ვთქვათ, ამიტომაც გაქვთ სიტუაცია, როგორი ხო, უნდათ რომ მოგწეროთ, მაგრამ ჯობს რომ არ მოგწეროთ, აი ესე ფიქრობს, ან დღეს არა, ან საერთოდ არა. ეს არის მისი სტანდარტული ენერგეტიკული სპირალი, ეხლა აი ამ დროს ამ მომენტში შემოძვირფასებო. არ ვიცი აი ეს არის ის კითხვა, რომელიც თქვენ გაწვალებთ, რომელსაც ასე ვთქვათ, ყველანაირად მოუარე ხარ მარცხნიდან, ხარ მარჯვნიდან, აი ეს რა ვიცი, ერთ მეტრეზე ვიარე, რომ სხვადასხვანაირად წარმომედგინა თქვენთვის, რომ მიიღოთ ნათელი პასუხი, იმიტომ რომ ბევრს გაქვთ ძალიან დარწმუნებული ვარ მსგავსი სიტუაცია და აი ყველანაირად შევეცადე ყველა სიტუაციიდან გამომდინარე ასე ვთქვათ, ამეხსნა თუ რატომ და რის გამოს დუმს ის პიროვნება, რომელიც ერთდროს ასე ვთქვათ, ასე სპონტანურად შემოიჭრა თქვენს ცხოვრებაში, იყო აქტიური და მე აი შეანელა ეს ყველაფერი თითქოს გამოამჟღავნა საკუთარი თავი, რომ არ არის ასე ვთქვათ, ასეთი ჰაეროვანი და უცებ პიროვნება და არის ძალიან დინჯი, ძალიან დაღვინებული კაცი, რომელსაც ბევრი ვალდებულება აქვს, ბევრი ასე ვთქვათ, ტვირთია გაკიდებული საკუთარ მხრებზე და
პასუხისმგებელია თითოეულ მათგანზე. ყველა ვარიანტი ჩამოთვლილია და აბა თქვენი თვით შემოძვირფასებო. თუ რეზონირდა და დარწმუნებული ვარ, რომ რეზონირდებოდა, იმიტომ რომ შესაძლებელია, რომ გამოვყოთ ერთი 20% ვიზიტის გაშლა შეიძლება იყოს, მაგრამ 80 დარწმუნებული ვარ, მორგებულია. თუ რეზონირდა თქვენზე ეს გაშლა, გთხოვთ მოიწონეთ ეს ვიდეო, დაალაიქოთ ჩემი გვერდი და გამოიწვევთ კიდევაც, რომ შემდეგში აი ესეთი ვრცელი გაშლები ისევ შემოგხვდეთ და შეძლოთ ნათლად გაიგოთ რა ხდება და რა არა. ფაქტობრივად პირად გაშლას უდრის ეს ჩემი გაშლები, რასაც მე ვაკეთებ თქვენთვის და შეგეგროთ ყველა თითოეული მათგანი. დაგემშვიდობებით, ძვირფასებო, კარგად იყავით.